რო გითხრათ რომ მე უკმაყოფილო ვარ ხოცების კამპანიის მეთქი არა, ანუ ამაზე უკეთესად ოპოზიციისთვის ხოცებს რა კამპანია უნდა ჩაეტარებინათ. რა დაპირებას თქვენს, არც ერთი დაპირება სერიოზული არ აღმოჩნდა არავის თვალში, დაწყებული იქიდან გეებს რო ებრძოდნენ და დამთავრებული მითი რომ აფხაზეთს იბრუნებდნენ და ქრისტიანობას აცხადებდნენ სახელმწიფო რელიგიად და ასე შემდეგ. ახლა ბოლოს გამოვიდა იქ რომ გააკრეს ბანერები, მთავარი კამპანია დაიწყეს და მე ვისაც ვიცი რომ ნორმალურს არავის არ მოწონს. ისევე როგორც ბოდიშის თემა უკან მოუბრუნდა. ამას დამატებული ბოდიშის თემა. ანუ ფიზიკურად ხოცების კამპანია ჩემი აზრით ჩვენი გადმოსახედიდან ძალიან კარგად მიდის ამ თვალსაზრისით. მეორე საკითხი ეს მოსყიდვის კამპანია, რომელიც არა საჯარო, არამედ ფარული კამპანია. ის შეიძლება წარმატებით მიმდინარეობს და ჩვენი არ ვიცით რა ხდება, იმიტომ რომ ნუ ახლა ვიცით რომ არსებობენ ხოცები ამ ქვეყანაში ხალხი, რომელსაც შეიძლება არგუმენტი არ ქონდეს რატო 51 ხაზავს, მაგრამ ამბობს 51 ხაზავს და იგულისხმება რომ კარგად იმუშავა მასზე. რაღაცა მან ნაქვია რაღაცამ შეიძლება უმის პროპაგანდამ შეიძლება რაღაცა მაგრამ აი რაც თქვენ მკითხეთ ეს რეკლამების კამპანია და საარჩევნო დაპირებების საჯარო საარჩევნო კამპანია ჩემი აზრით ძალიან ჩავარდილია როგორც არ უნდა შეხედო რა კრიტერიუმით ახლა იმდენი ფული და რესურსი აქვს კონცეფცია შეიძლება თავი გადააზღვიონ მაგრამ იმიტომ რომ მეორე მხარეს ვერ ხედავს ძალას და გათამამებულია მე ამას მაინც ვაქცევ ყურადღებას იმიტომ რომ აი, როდესაც შენ ვერ ხედავ მოწინააღმდეგეს, მოწინააღმდეგე დადის რეგიონში ხვდება ხალხს. ანუ შენ აქ თბილისში რაღაცას აშავებ, მთელი პოლიტიკური პროცესი აქ მიდის, მედია აქ არის, ხალხი აქ არის, ინტერესი აქ არის. შენ იმისთვის რომ აი ამას მოწყდე და რაღაც სხვაგან წახვიდე, მიდიხარ რეგიონში და რაღაც გაურკვეველ კამპანიას ატარებ, ხუთ კაც ხვდები, ხელს ართვევ და მაგითი ვის დააჯერებ, რომ ეს რაღაცა შენ ნიტნენად მნიშვნელოვანი რაღაცა გააკეთე, რომ მოწყდე ამ ძირითად პოლიტიკურ პროცესს. არ შეყევი კრიტიკაში ქართულო ცდებას. ეს შორიდან რო ესვრი, შენი მედია საშუალებიდან ან რაღაცას კი არა, არამედ ერთად რო ზიხარ. ან რაღაც პარლამენტში რო ხარ და იქ რო პირში რო ეუბნები ამას, რომ აი ეს რა პონჩი იკადრეთ. ძალიან მარტივად რო ვთქვათ. მე ეს მაკლია ოპოზიციის მხრიდან და ვფიქრობ, რომ ხოცების ამას უყურებენ. უყურებს და იქიდან რომ რავი, ახლა ესენი მაინც არ არიან ორგანიზებული, არც კონსოლიდირებული, ვერც ერთიანდებიან, ვერც რიგდებიან საბოლოო ჯამში. ვითომ შერიგებულები არიან, მაგრამ თან ერთმანეთს აგინებენ. ანუ მილიონი სხვადასხვა სისუსტეს ხედავს მეორე მხრიდან, ამიტომ საკუთარ თავს აძლევს შეცდომების დაშვების უფლებას თუნდაც კატასტროფული რაოდენობით. ამას ხედავ მე. კი, და მე ერთ-ერთი ოპოზიციის ტაქტიკაც სწორი ყოფილა, იმიტომ რომ მოწინააღმდეგე საშვებინებს ბერში, ბევრ შეცდომებს. უი, არა, მაგას არ ქვია სწორი ტაქტიკა. ანუ სწორი ტაქტიკა კი, იმას ქერო შენი ზეწოლის შედეგად რო უშვებს მოწინააღმდეგე შეცდომას. შენი პრესინგის შედეგად რო უშვებს შეცდომას. იმის რომ შენ კაცად არ მიაჩნიხარ, ანუ შენო არ მიაჩნიხარ საერთოდ მოწინააღმდეგე და ამისთვის რომ თავისთვის დამაიმუნოს მოედანზე, ეგ შენი მიღწევა არ არის, შენ ამი დაქცინიან. მაგრამ შეიძლება ამის გამო მაინც დაისაჯოს ის მოწინააღმდეგე შენი, მაგრამ ეს იმას აღნიშნავს რომ შენ იგივე უნდა გააგრძელო. შენ რამე უნდა შეცვალო. ხო, საკურველია. ხო, და ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ 28 დღე არის დარჩენილი ახლა არჩევნებამდე და აი გადამწყვეტი ფაზა, რასაც ქვია, საარჩევნო კამპანიის სწორედ ახლა იწყება, ბოლო კვირები არის ხოლმე მართლა ყველაზე მნიშვნელოვანი. როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ეს ბოლო კვირები რაში უნდა გამოიყენოს ახლა ოპოზიციამ? რა მიმართულებით სჭირდება უფრო მეტად პრესინგი იქნება ეს ხელისუფლების თუ ხო, გაძლიერება თუ მოტივაცია მოქალაქეების? რამე უნდა დაიჯეროს ჩემი აზრით? მე მაგალითად მინიმუმ ურჩევდი, რომ აი საკუთარი კვლევების დაიჯერო. მინიმუმ, ანუ თუ არაფრის არ გჯერა, გასაგებია რომ ამ კლუბში რა პრობლემები აქვს, მაგრამ შენ ხო გჯერა კაცო, ხო იძახი, ხო მოძრაობ საზოგადოებაში, რა ასე. თუ ამის გჯერა, მაშინ მოგიგია უკვე არჩევნები და მოდი მოიქეცი მოგებულივით. ანუ ჩვენ თუ მოიხატება იაგო თქვენთვის, აი მოგებულივით მოიქეცი. არა, რა, მე რომ ჯეროდეს ამ კლუბების და ზოგადად მე ვიყო პირობითად იმ ამ კლუბების შედეგად განებივრებული ყურადღებით, მე ახლა დავიწყებდი მოლაპარაკებას ერთმანეთთან, რომ ხოცები უკვე წასულან ამ არჩევნების შედეგად. ანუ ამ კლუბები ამას გვეუბნება. და მოდი ჩამოყალიბდეთ ხოცების შემდეგ რავშობით მეორე დღეს რა ხდება ხალხს რასვეუბნებით? ხალხი რო არ შეშინდეს, უცბად რაღაც ხელისუფლების გადაბარება რომ შვიდათ არ მოხდეს. ანუ ამისთვის ხომ და ემზადებოდი, ხომ და ელაპარაკებოდი, მაგალითად 20% რო აქვს ის პარტია, 11% რო აქვს იმ პარტიას, ხომ და ელაპარაკებოდი. თან განსხვავებული არაფერი არ აქვს. ხო, ეს მეორე 11% პარტიას ხომ და ხომ ელაპარაკებოდი. ქართულ კარტიაში იაგო, რომელსაც თქვენ არ აქვს. არა, ქართული კარტია ცალკე კლოუნიზმის პიკია, მაგრამ მოდი ერთ წამ მაგას თავი დავანებოთ. მოდი კლევები ხო ჩატარდა კაცო, აგეთ ხო ჩატარდა კლევები. კი ბატონო, კლევებზე მიდება ვიღაცას, ანუ ვიღაცას ხო შეუძლია რომ გავიწეს და დაიცვას ეს კლევები. მე არ შემიძლია მაგალითად. ვიღაცას ხო შეუძლია და ვიცაც ეს შეუძლია. ვისაც ფიქრობს რომ 20% აქვს, 11%, 10% აქვს. ეს ხალხი ხო უკვე აკომპლექტებდეს ახალმთავრობას. აი სიები რო ბოლო დღემდე მივიდა და ხოცვაშლეტა რო იყო ბოლო დღეს. ანუ ხო ჯობია რომ ახლა იცი უკვე გამარჯვებული ხარ, კვლევა გეუბნება ამას. შენ ახლა უკვე დაალაგდე უნდა მთავრობაზე. ვის შინაგან საქმეთა სამინისტრო, ვის რაღაცა. ამ დისკუსიას მე სანამ ვერ ვხედავ გამარჯვებულ ოპოზიციაში. დიახ. ანუ ეს ნაცური ოპოზიცია ხო დაალაგდა ასე.
მანამდე მე ხო მეც ვერ ვიჯერებ, რომ ამას ეს მართლა, ამათ ეს მართლა ჯერათ, რომ იგებენ. იმიტომ რომ შენ თუ მართლა ჯერა რომ იგებ, შენ ხო უნდა გასერიოზულდე. ამ ხელა ქვეყანა გივარდება ხელში. ასე რაღაცნაირად ხოცები შეცდომების შედეგად. ხო და შენ მზად ხო უნდა იყო, რომ მე არ დაიწყო ერთმანეთის ჩხუბი, დავა, კამათი რაღაცა, რომ ადამიანებს რო არ დაიბნენ. პირიქით, ადამიანები წენაში უნდა გააძლიერო და უთხრა, რომ აი, ეს იქნება შინაგან საქმეთა მინისტრი. ეს მიხედავს რაღაცას, ეს მიხედავს სასამართლო, ასეთი იქნება, ეს ისეთი იქნება. მე სანამ ამას ვერ ხედავდა ხალხი რეგიონში დარბის ჩემი კოლეგები, მანამდე უბრალოდ არაფერს ამჯერა, უბრალოდ ამჯერა იმისი, რომ მოგება უნდათ საერთოდ. რეგიონებში გასვლაც ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად ამას გეუბნებოდით, რომ ვინ იქნება შინაგან საქმეთა მინისტრი, პრემიერი, როგორ დაკომპლექტება მთავრობა, პროფესიული, ტექნიკური, გარდამავალი, პოლიტიკოსები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ქართული კარტით შეთანხმებული, რომელსაც არა, ქართული კარტიას ისიც კი იმდენად პატივი აცეს პრეზიდენტს, რომ ხელი მოეწერათ. ერთად აი პრეზიდენტმა სამი დღე შეკრიბა ხალხი, ერთად გამოკეტა ოთახში, გაერთიანდითო, დაჯექითო, რაღაცა ქენითო და ფეხებზე დაიკიდეს. ხო და ახლა როგორ შეიძლება იმ ხალხმა, რომელსაც პრეზიდენტი ესესაა ფეხებზე დაიკიდა და ეს ყველასთვის ცხადი არის და ამის დამალო ახლა არ ხდება. ესენი და ამათმა პრეზიდენტს დაუჯერონ და ქარტის მიხედვით ქვეყანა მართონ? მაგის ვიჟერა ფიზიკურად. ან როგორ შეიძლება რაღაცა ვიღაცამ ხელი მოაწერა? გახარი ამ საერთოდ სამადლოდ მოაწერა ხელი პრეზიდენტმა დამპატიჟა და რამეს ხელი ხომ უნდა მოაწერო და რაღაცას ხელი მოაწერა. მეტი ხო შინაარსი არ ქონია? ხო, მაგრამ მიაგო, ეხა ეს წინასაარჩევნო გაერთიანება ალბათ სხვა ტიპის მოლაპარაკებაა და შემდეგ უკვე არჩევნების შედეგების მიხედვით უკვე კონკრეტულ საკითხებს შეიძლება აღარასერიოზული მოდით გადავიდეთ არჩევნებში. გადალახოს ქართველ ხალხის პოლიტიკურ გემოვნებაში, ახლა არ ვიცი შენ ვინმე ეჭვი შეიტანოთ ან არ შეიტანოთ, მაგრამ მე დავრწმუნდები, რომ ჩვენ გემოვნებ ვიანი ხალხი ვართ, კრიტიკულად მოაზროვნე ხალხი ვართ, როცა ესეთი არასერიოზული ხალხი, რომელიც თვითონ უნდა შეკრებილიყვნენ პრეზიდენტის შუაში ჩადგა, მთელი სასიყვარულო დრამა მოგვიწყვეს პოლიტიკური, ფაქტობრივად მე რეთქეს იმედი გაგვიცრუეს. აი ხალხი ბარიერს როგორ დაлахავდეს? ხო, ეს მე სხვა შორის თქვა თვითონ მხარეებმაც, რომ ალბათ იყო ნაჩქარევი და ალბათ მეტი მოლაპარაკებები უფრო ვიდრე საჯაროდ გამოვიდო და ალბათ შეთანხმება რაღაც უფრო მეტი უნდა ყოფილიყო შეთანხმების პერსპექტივა ყოველ შემთხვევაში. იაგო, მოდით გადავიდეთ იმ კვლევებზე, რომელიც გუშინაც გამოაქვეყნა ტელეკომპანია ფორმულა Medison Research-ის მონაცემები, რომელსაც ჩვენ სისტემატურად ვაჩვენებთ ხოლმე მაყურებელს. 32% იყო ქართული ოცნების მონაცემი ამ კვლევაში, შემდეგ ნუ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები 4.7% იყო თქვენი პარტიის მონაცემი. ნუ ეს ცდომილების ზღვარს თუ გავითვალისწინებ, ეს არის ის 5%-იან ბარიერთან ძალიან ახლოს მყოფი პარტია, ხო? რას ფიქრობთ თქვენ? ახლა ალბათ ნუ საუბარი იმაზე, რომ ვიღაცასთან გაერთიანებულიყავით და ეს უფრო მეტ გარანტიას მოგცემდათ, ნუ რა საკვირველია, დაგვიანებულია, მაგრამ რას აპირებთ თქვენ თუ მოხვდებით პარლამენტში? ჩვენ მოგებას ვაპირებთ და მოგება გულისხმობს იმას, რომ ჩვენს გარეშე არ მიიღებოდეს გადაწყვეტილებები. ამიტომ გულს შემატკივრობთ, რომ ქართულმა ოცნებამ რაც შეიძლება ცოტა ხმა იყოს, რომ თამოუკიდებლად ვერ შეძლოს შეკრა. მისი ნაცები ისედაც ვერ აიღებენ იმ დეხმას, რომ დამოუკიდებლად ის კოალიცია გამოუვიდეთ. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის, რომ არც ერთმა ერთმა პარტიამ იმდენი ხმა არ აიღოს, რომ ჩვენგან დამოუკიდებლად შეეძლოს ქვეყნის მართვა. ეს არის ჩვენი ამოცანა. მე მაგალითად აი ახალ კლევებს უყურებ, მაგალითად თავზე დაგყურის ქართული ოცნების 32%, მაგრამ მე ასევე მახსენდება ის, რომ ასეთი კლევები ჩვენ 2020-ში ჰქონდა ოქტომბერს და საწყისში და ქოცებს 36% ჰქონდათ. მე 48 აიღეს. ნაცებს 17 ჰქონდათ, 27% აიღეს. ევროპულ საქართველოს 5% ჰქონდა, 3% აიღო დაახლოებით. ერთადერთი ვისი პროცენტის დაემთხვა იყო პატრიოტთა ალიანსი 3%. დანარჩენი არც ერთი, აი იგივე ორგანიზაციის, იგივე დროს გამოხერხებული კვლევა, იგივე წინასაარჩევნოდ, არასახავდა რეალობას. და მე მაშინაც და ახლაც ვაკვირდები კვლევები რისი მიხედვით დგება და ვუყურებ ამას. ვიღაცას ძალიან უნდა, რომ ნაცურმა პარტიებმა ეგრეთ წოდებულმა ჩვენს გარეშე გადალახონ ბარიერი. აი ეს წერია ამ კვლევაში. ჩვენ შეიძლება არაფერ შუაში არა ვართ ღირჩები პირობითად, მაგრამ აი ნაცური პარტიები ბევრ ხმას იღებენ. მაგრამ წინა კვლევა 2020-საც ახლა მეყვები გვაჩვენებს, რომ ასეთი ხმები, რომელიც მაშინაც იგივე თამაშდებოდა, ქოცებზე არის დაკლებული.
და საბოლოო ჯამში მიუხედავად იმისა, რომ მე ძალიან ოპტიმისტურად ვეჩვენება 32%-იანი კოცების. აი მე რო ახლა ამისი მჯეროდეს, რომ კოცები უკვე დამთავრებულან, ფაქტობრივად არ არსებობდნენ, მეც კი სხვანაირად მოვიქცეოდი. ხო, მაგრამ ისალ ხუსაცხვანაცოსი ვითარება სხვა იყო, არც რუსული კანონი იყო შემოტანილი, არც სანქცირებული ხელისუფლება არ ყოფილა და არ ყოლია, ხო, და არც ასე. მაგრამ კოცება 12%-იანი არის. რუსული თამაში ასე გახსნილი ყველა კარტი ნამდვილად არ ყოფილა. უბრალოდ მაშინაც კოცება. და მაშინაც კოცებმა ვერ აიღეს უმრავლესობა 48% როგორც დაგვიფანასოა წელს აიღო, მაგრამ მე ხო უმრავლესობაზე არ ვსაუბრობ. მე ვსაუბრობ, რომ ქართული ოცნების 32% არასერიოზულია, ისევე როგორც 36 იყო თავის დროზე და 12% მეტი აიღეს, ისევე როგორც დანარჩენი პოლიტიკური პარტიების, რომლებიც ბარიერს ვერ უნდა ლახავდნენ, 10% უბრალოდ არის ედისონ რისერჩის რეპუტაციის შელახვა. ისევე როგორც 20% რაც დაწერილი არის ედისონ რისერჩის რეპუტაციის შელახვა, მაგრამ ეს გამოშთება არჩევნებზე. ნახავთ კი ბატონო, გამოშთება. მაგალითად, წინა არჩევნებზე ედისონ რისერჩის კლუბი ჩვენ არასდროს არც ერთი კლუბი უკმაყოფილო არ ვართ. ედისონ რისერჩით განსაკუთრებით, იმიტომ რომ ყველაზე ახლოს მიდის რეალურ შედეგებთან. ჩვენ მაგალითად მხოლოდ 50%-ით აღწდა ჩვენი შედეგები, რაც გამოქვეყნებული იყო 2020-ში. 2% დაგვიწერეს, 3 ავიღეთ. ესეთ, ანუ უბრალოდ როცა მეუბნებიან, რომ იცი რა, არა უშავს 50%-იანი კლევა, ისა ცნობილება, მე ეს არასერიოზულად მეჩვენება, იმიტომ რომ თუ კლევა 50%-იანი ცნობილება როგორ უნდა იყოს? თუ რამე კლევა არის, ესმით? ხო და აი მასე უყურებ ამ კლევებს, შინაარსობრივად, თუმცა ძალიან მადლობელი ვარ, ვინც 4.7% გვაღირსა ამჯერად, იმიტომ რომ იშვიათი შემთხვევაა, როცა ამ ხელა მაღალ პროცენტებს გვიწერენ. ის რო კლევებს არენდობით და მოვისმინეთ, შეაფასეთ რატომაც და რანაირად და ასევე თქვენ ახსენეთ, რომ შიდა კლევებში მაინც შეიხედონო პარტიებმა. თქვენი შიდა კლევებით გვითხარით, რამდენი პროცენტი გაქვთ და ასევე თქვით სხვა ოპოზიციურ სპექტრზე დაუწუნეთ, ასე ვთქვათ, დორეთ ყოფნა, რაღაც ნაწილში რასაც მეც გეთქვით. აქტივობის ხარისხი. და თქვენი აქტივობის ხარისხი როგორია და რა არის შესაპირისპირებელი და თუ აკეთებთ ამას? მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ერთადერთი პარტია ვართ, სადაც სია ბელად მარ დაწერა. და ბელად უკამ გააჩნია პარტიების სიდიდეს. რომელსაც სადაც სია პრაიმერისი, მართლა პრაიმერისი ჩავატარეთ და პრაიმერისის შემდეგ ხალხი შერიგდა, ვინც დაჭუბარი იყო, დაკონფლიქტარი იყო ერთმანეთთან, იმიტომ რომ კონკურენცია მოგეხსენებათ. აი იყო პარტიამ ცადა ამასინათ ერთმა პრაიმერისის ჩატარება და პარტია დაიშალა. ესმით, პირველი რაც გავაკეთეთ, ცივილურად შევადგინეთ სია. ადგილი არ გაგვიყიდია. ვიღაცა ბელადის ფავორიტიზმის გამო არ ჩაგვისვია სიაში და ადამიანები ჩავსვით დამსახურებების მიხედვით. ჩვეულებრივი ადამიანები, ანუ ერთადერთი პარტია ვართ ამ წუთას, ვისაც არა რაღაცა პოლიტიკოსები და საჯაროდ რაღაცა ადამიანები, რომელიც ამდენი ხნის გამოში ნაპიარები იყო, ის კი არ გამოყავს სათამაშოდ, ამიტომ ჩვეულებრივი საქმიანი ადამიანები, რომლებმაც გირჩის დაიჯერა იმ იდეების დაიჯერა, რაც ჩვენ მქონდა, საკუთარი საქმე გვერდზე გადადეს და რაღაცნაირად დრო დაგვითმეს და ჩვენ სიაში მოხვდნენ. პირველი ეს გავაკეთეთ ჩემი აზრით. ამას გარდა ჩვენ ვიბრძოდით ამ ქვეყანაში ამ 4 წლის განმავლობაში, სადაც ვიყავით, იმისთვის, რომ ამნისტია მომხდარიყო რამე ფორმით. როგორი გამოვიდა რა, ნერად გამოვიდა, ჩვენი ძალა რასაც ეყო ის გავაკეთეთ. უფრო მეტი რო გამოსულიყო, კი ბატონო, მაგრამ ყველამ დაინახა, რომ ცდილობა არ დაგვიკლია. ამ პერიოდის განმავლობაში შევინარჩუნეთ ადამიანების ჯარში მონათ არ გაწევის ინსტიტუტი. მიუხედავად იმისა, რომ ომი საჯაროდ გამოგვიცხადეს, მიუხედავად იმისა, რომ რავი გვემუქრებოდნენ, რომ ჩვენს ხალხს წაასხავდნენ ჯარში, ვინც ჩვენი დაიჯერა, ჩვენთან ოფისამდე მოაგნო ფიზიკურად და დახმარება გთხოვა, არც ერთი კაცი ჯარში არ გაუშვიათ. ჩვენ დავეხმარეთ უამრავ ადამიანს, ანუ შეიძლება არა იმ ეფექტურობით, რომ კანონი მიგვეღო, მაგრამ მათი კონკრეტული პრობლემები გველაპარაკა პარლამენტში. დაახლოებით 20-მდე კანონი გვაქვს სხვადასხვა შეტანილი. ხდებათ ნარკოპოლიტიკის მიმართულებით, ხდებათ იარაღის ლეგალიზაციის მიმართულებით, ხდებათ სხვადასხვა რეგულირებების და რაღაცა შეზღუდვების მოხსნის მიმართულებით. და თავარი რაც მოახერხეთ, რომ ადამიანებს ავუხსენით, ჩვენ რისი გაკეთება გვინდოდა, რომ უფრო მეტი ზალა გქონოდა. მაგალითად, აი ჩვენი კანონები, რომლებიც ამ პარლამენტში შეტანილი გვაქვს. ზოგი არც განიხილა პარლამენტმა საერთოდ. მაგრამ მე ვიცი ზუსტად, რომ შემდეგ პარლამენტში მე რო ძალა მქონდეს და ამ კანონების გატანის უფლება ზოგი რაც განიხილა, ის ბევრად უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვრებ. ბევრად უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვრებ და კიდე უფრო მეტ ძალაუფლებას თუ მომცემენ ფიზიკურად. ყველა საკითხი სხვადასხვა მიმართულებით. გირჩი საიძე თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ, ერთადერთი პარტია ვართ ასეთი, რომელსაც არ გააჩნია საკითხი, რომელზეც არ აქვს პოზიცია ჩამოყალიბებული წერილობით და ვიდეოთი. შემიძლია რა თემაზეც არ უნდა თქვენ მკითხოთ. ერთადერთი პოლიტიკური პარტია ვარ ასეთი, გითხრათ, რომ მე თუ მოვედი ხელისუფლებაში, ამდენ ხანში ეს შეიცვლება ასე. და მე მინდოდა, რომ სხვა პოლიტიკურ პარტიებსაც ეს შეძლებოდათ, რომ ჩემი აზრით, მაგრამ ვწდები. ანუ ჩემი აზრი სისწორე და სიმწდარე დებატებში
შემე მოწმებინა ჩემს ნებისმიერ კოლეგასთან მოწინააღმდეგე იქნა ის იყო მართალი და მზად ვიყავი გადავსულიყავი მის აზრზე თუ მე ვიქნებოდი მართალი ის გადმოსულიყო ესაც და ამას ჩემს აზრზე და ამას თავაზობდით მედია საშუალებებსაც რომ მოდი პოლიტიკური დისკუსია იყოს განსხვავებული ოპოზიციაში არა ხოცური რომ სადაც ვერტიკალზეა ყველაფერი დაფთან და რასაც უფრო სიტყვის ყველაფერი ესე მაგრამ ჩვენთან ყოფილიყო ისეთი რომ მოდი პოლიტიკური პარტიები ადამიანები პირდაპირ ეთერში თუ აზრს შეიცვლიდნენ გვენახა ეს აზრის ცვლილება მეც მზად ვიყავი თუ ას შემაცვლებელი რაღაცაში ეს საჯაროდ გამეკეთებინა რომ განსხვავებული რამე დაგვენახებინა ხალხისთვის რომ აი ყურადღება იმ ქართული ხოცური ვერტიკალიდან რამდენად წამოსულიყო განსხვავებული და პარტიულად შევა და მინდა რომ მოვასწრო დავითმა კითხა არ უპასუხეთ ერთი ეს და მერე მოკლედ მიპასუხეთ მომდევნო კითხვაზე ერთი თქვენში დაკლევებით რამდენია ჩვენ არ ვატარებთ შედაკლევებს სამწუხაროდ არ ვატარებთ ანუ ჩვენ რაღაცა ტიპის კლევები გვაქვს მაგრამ უნდა რომ გამოუცხადეთ ამ კლევას ვიფიქრე რომ შედაკლევით რაღაც სხვა მონაცემი ქონდათ და ამიტომ უნდობლობა მე გამოუცხადე სხვა არგუმენტების საფუძველზე გასაგებია კი ბატონო მაგრამ შედაკლევებს რაც შეეხება ჩვენ გვაქვს რაღაც ტიპის შედაკლევები უბრალოდ სერიოზულ ლაპარაკში თუ ვართ დღეს მე არ მიმაჩნია ეს ინდონის რეპუტაციულად რომ ახლა გამოვიდე და როგორც აი ენისო რისერჩის კლუბის შედაკლებებით ამის თქმა გსურთ თუ ნაკლები არა ნაკლები არ გვაქვს ჩვენი შედაკლებები სხვადასხვა თქვენს წინაკლებებთან მეტილად ახლოს იყო მართლა ახლოს იყო კარგი და ბოლო კითხვა მინდა რომ მოკლედ ანუ ეს სატელეფონო გამოკითხვებია ჩვენი სატელეფონო გამოკითხვები იყო რომელსაც ჩვენ ზოგადად ვერასდროს ვერ ვიტყვით რომ რეპუტაციული ამიტომ ხალხს ეშინია ეშინა ტელეფონზე უსმენენ სხვა და კარგონ ამ არგუმენტით მინდა სანდოობით არ სარგებლობ გასაგებია კი ბატონო და ბოლო კითხვა და მოკლედ მინდა რომ მიპასუხოთ ისევ ძალაშია ქართულოცნებასთან კოალიციის შეკრის შესაძლებლობა თქვენგან ჩვენ საერთოდ 9 წელია პოლიტიკაში ვართ და პირველი სკანდალი, აი ესე დიდი სკანდალი, რომელიც დაგვემართა, იყო 2016 წელს ბურჭუსთან. ბურჭუსთან რო ვიყავით შეკრულები. მაგ დროს პირველად გავრცელდა ეს შეკითხვა, რომ შეკრავთ თუ არა ქართულოცნებასთან კოალიციას და ჩვენ მაშინ ახალმოსული ხალხი ვიყავით პოლიტიკაში. და უბრალოდ ფიქრობდით რომ პოლიტიკა იყო პროფესია? გასაგებია 2016-ს არ გეკითხებით. მოკლედ უნდა მიგეთ აზრი არ შემიცვლია, აზრი არ შემიცვლია, ნახეთ. არ შეგიცვლიათ აზრი, ანუ შეკრავთ კოალიციას ქართულ. არა, მინდა რომ თუ კითხვა დამისვით, მაყოლება რამე გაიგო სამის შესახებ. კი ბატონო, კარგი, უბრალოდ მოკლედ მიგეთ. არ გიჭითხოვთ თქვენ მოკლე პასუხები. Ну, თუ მოკლე პასუხია, კიდე არა არ არის პასუხი, ეს ისედაც იცის მაყურებელმა, რომ ჩვენ თუ მაგას მეკითხებით, ჩვენ ზოგადად გვინდა რომ იმდენი ხმა მივიღოთ, რომ ყველა ჩვენთან დაჭirdეს ვაჭრობა. ქოცებით მოვიდნენ ჩემთან სავაჭროთ. ნიშაც მოვიდეს ჩემთან სავაჭროთ, ნიშაც მოვიდეს ჩემთან სავაჭროთ, რეალობას უნდა დავუბრუნდე. ჩვენ გვინდა 10-დან 1 ხმა და ჩვენ ამ მიზანს თუ მივახცევთ, ნიშაც მოვა ჩემთან სავაჭროთ, ბიზნესაც მოვა ჩემთან სავაჭროთ, კიდე დანარჩენი ხალხი მოვა ჩემთან სავაჭროთ. ხო და ვისთან ვაჭრებთ? გააჩნევი და შემოთავაზებს, კაცო. ჩვენ ხო წინასწარ ვიძახით, რა გვინდა? ჩვენ გვინდა ანუ რუსულ რეჟიმთან სანქცირებულ ხელისუფლებასთან არ გამორიცხავთ კოალიციის შეკრას და ვაჭრებს. ერთი წამით, ერთი წამით, ერთი წამით. ანუ თქვენ თუ მე ეპითეტებს მეტყვით, აი ეპითეტებით უნდა შევამკო ჩემი კოლეგები. ეპითეტი არ არის, ეს არის უკვე ამერიკის შეერთებული შტატების ვიღაცა გამოჩნდა ხელისუფლება და ბიზნია ივანიშვილისთვის სანქციების გადაწყვეტილება რომ ის რუსული სპეცსამსახურების დავალებას ასრულებს. მე ზოგადად ქოც კრიტიკოსებს ვეთანხმები ქოცების კრიტიკაში. პრობლემა არ მაქვს. ოღონდ პრობლემა იმაში მაქვს რომ ნაც კრიტიკოსებსაც ვეთანხმები ნაცების კრიტიკაში. ამიტომ მე ამ წუთის მოცემულობით ვიღაცა ასეთ ეპითეტს იტყვის, ვიღაცა ისეთ ეპითეტს იტყვის. მე ეპითეტების მიღმა ვაზროვნებ და ვამბობ, რომ მე მხარს დავუჭერ იმას, რომელიც დათანხმდება ჩვენ სასამართლო რეფორმას, რომელიც ტელევიზორში გადის. თელმა ქვეყანამიც ის თამბლეში არ ჩვენ სასამართლოზე რომ ლაპარაკო. და ასევე ტელევიზორში გადის საბორო მღერის ხოლმე შენიურად. აი დედაჩემს მოწონს ძალიან, კი, დედაჩემს მოწონს ძალიან და ამიტომ ვიცი რომ საბოს მიუხედავად იმისა რომ თვითონ კრიტიკულად იყო განწყობილი, ძალიან კარგად გამოვიდა სიმღერა. აი ეს გვიდა მართლა. თუ ამას პირველი მოვადა შემოთავაზებს ქართული ოცნება, ვითანამშრომლობ ქართულ ოცნებასთან, თუ შემოთავაზებს ნაცები, ვითანამშრომლობ ნაცებთან, თუ ვიღაცა სხვა შექმნება ძალაუფლება ეს გააკეთოს, ლელო, გახარიები, ვიღაცეები, ანუ მე კი ამჯერა ეს მოხდება, მაგრამ ნებისმიერი აი თქვენ რო ძალიან არ მოგწონთ, ხოცებზე მეტად რო არ მოგწონდეთ ვინმე ესეთიც. იმიტომ რომ მე არ მოქმედებ ჩემი პირადი სიყვარულით, სიმპათიებით, არასიმპათიებით. მეგობრობა შეიძლება თუ არა ვიღაცასთან. საქმეზე ვარ ამ პროფესიაში. საქმის სანამ მუშაობ, მანამდე საქმით ვაზროვნებ და არა იმითი მე პირადად მომწონს თუ არა. ამიტომ კოალიცია შეუკრავ იმას, რომელიც უკეთეს პირობას დადებს ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის. არა ჩემთვის პირადად, რომ მეც მივიღებ ამითი მოგებას, როგორც პოლიტიკურ მოგებას მივიღებ, ისე როგორც მოქალაქეებს მივიღებ მოგებას. თუ ამას მისრულებ
ასრულებენ. Სად ვარჩიო ღილაკს? ნიკა გვარამია მიაჭერს თიც თუ როგორც სანდრო რაქვიაშვილი ამბობს ანრი ოხანაშვილი. როგორ გავარჩიო ეს? ვიღაცას ნიკა გვარამია არ მოწონს, ვიღაცას ანრი ოხანაშვილი არ მოწონს. ნიკა ვერ მიაჭერს. მაგრამ წვანე ღილაკი, წვანე ღილაკია ყოველთვის. თუ კაი საქმისთვის გინდა წვანე ღილაკის გამოყენება. ხო, თუ კარგი საქმისთვის გინდა, ეს არის ყველაზე მთავარი და ჩვენ კაი საქმისთვის გინდა, ამიტომ შემოხაზეთ 2016. ხო, და ნახავთ ეხა მაყურებელი კი არა, თქვენი ამრჩეველის უпростоრად რამდენი პროცენტი ეთანხმება მაგას, რომ ქართულ ოცნებასთან შეიძლება შეკრათ კოალიცია და ეპითეტი არ არის ია. და ნაცნობთან შეიძლება შეკრა მაგაზე იცით რა ხელაზე წელა არის. გასაგები არ ხო სამომჩევლისგან? გასაგებია ეხა სად რუსულ ხელისუფლებას და რუსულ პარტიას რო კოალიციას უკრავდა რა ეხა ალტინფოსთან და ირმაინაშვილთან თუ მოეწონება თქვენ სამომჩევლო. რუსული რატო აქვს ეს? იმიტომ რომ სასამართლო ხოცები რომ რუსული სასამართლო სანქცირებულია, ყოფილი პროკურორი სანქცირებულია. ეს სასამართლო სანქცირებამდე სხვანაირი ვარ ყოფილა, ხო იცით თქვენ? ბიძინა, ეხლა იაგო, ეს ეპითეტი არ არის ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან მაღალი რანგის ჩინოსნებმა გააკეთეს განცხადება, რომ გადაწყვეტილება ივანიშვილის სანქცირების შესახებ მიღებულია 14.24 ბაიდენის დადგენილების საფუძველზე, რომ ბიძინა ივანიშვილი თანამშრომლობს და ასრულებს რუსული სპეცსამსახურების დავალებას. ეს აბსოლუტურად შლის მოცემულობას. კონკრეტულ მომენტში, კონკრეტულ სიტუაციაში გაუქმება გინდოდეთ თქვენ ახლა კალანდარიშვილის კენჭის ხრის სანაცვლოდ ამ ქალთაკუთების არ ვივიწყებ ხო იცი ამით ჩვენ ყველაზე მეტად დავიცავთ ქალთაკუთები და გააჩნია უკვე რა ადევს სასწორზე ხო რა ადევს საპირწონეთ მართლა აი ამ არა თქვენ მე გინდა ვთქვენოთ რომ ხოცებს ნაცები ჯობია მაგრამ აი ჩემთვის ეს ორივე ერთად სიკეთეა ხოცებიც ხისიკეთია, ნაცებიც იყო და ერთნაირი. ხო, ეს თქვენი არჩევანია. თქვენი უფლება, ჩვენ ამ ორ პარტიას სამსახურების დავალების შემსრულებელი პარტია და არა შემსრულებელი, როგორც მინიმუმ, ერთ წელი. არა, მე არ ვიცი, მე თქვენი შემსრულებელია, მე რა ვიცი. მე რა ვიცი, კაცო, ჩვენ ნაცები რო რუსულ დავალებას არ ასრულებენ. რუსიზე რომ მიიღეს სამსახურში, მე ხო არ ვიცი. ამერიკის შეერთებული შტატების აი ამ განაცხადს და ამ გადაწყვეტილებებს სანქცირებების შესახება არენდობით თქვენ. რო და სანქცირებს ხელისუფლება ნახევარზე მეტი სანქცირებულია. და მე რა ვქნა? ანუ ეს არ არის თქვენთვის არ არის. არა, მე ერთი წამი. თქვენ რას მეკითხებით მე რომ რუსიზე რომელს დაასანქცირა ამერიკამ. ახლა დაასანქცირა. 2008 წელს ნაცებთან რო იყო, ან 9 წელს. მაშინ სხვანაირი იყო? ამას რო უნდა. მაშინ ახლა თუ რუსულია, მაშინ ახლა რუსული იყო. სხვანაირი, უბრალოდ ახლა არის სანქცირებული, მაშინ რა არის სანქცირებული და ახლა გაიშლეს. შეიძლება რომ მეგობრებმა გაიცნეს ახლა. მე ვიცნობდი რუსიზე. ნახეთ, ნახეთ, მე ვიცნობდი ადრე, პროფესიულად იურისტი ვიყავი. ვადევნები თვალყურს მაინტერესებდა საქართველოს სასამართლოში დავდიოდი 1000 პროცესზე ვარ საქართველოს სასამართლოში ნამყოფი შესაბამისად მე ვიცი რომ მურუსიძე ახლა და მურუსიძე ადრე ორივე იყო მურუსიძე ორივე იყო დასასანქცირებელი ამიტომ მე ამერიკელებს ვერ გავაკრიტიკებ მურუსიძის სანქცირებაზე უბრალოდ ადრე მათ არ იცოდნენ რომ მურუსიძე ასეთ იყო მე ვიცი და ვიცოდი მე ხო თავს ვერ მოვიტყუებ ამიტომ ზოგადად ეს სანქცირება არა სანქცირება მაგგაგებით დასასანქცირებელი მაშინაც ბევრი იყო იმიტომ რომ მაშინაც ბევრ საქმეს აკეთებდნენ დასასანქცირებელი კიდევ დასასანქცირებელი კიდევ ბევრია მაშინც გეთანხმებით მაგრამ ჩემი ემოცია მდგომარეობს იმაში რომ აი რაც არ უნდა დასასანქცირებელი ან დასანქცირებული ხალხი იყოს მათმე დავჭირდე იმისთვის რომ თავიანთნებაზე კი არიარონ არამედ გაითვალისწინონ რასაც მე ვეუბნები და მე არ ვეტყვი მათ ისეთ რამეს რასაც რაზეც ახალ სანქციებს მიიღებენ აქამდე უნდა დაეჯერებინათ ჩვენთვის და არც ერთი სანქცია არ ექნებოდა არავის დიდი მადლობა წარმატებებს. ის ერთხელ მათ შორის არჩევნებამდე და ნუ მადლობა თქვენ მოგაგებშდობებით და აი ამ ხრიდან მივიგანდით რომ ასრის მოსმენაც და კამათიც თქვენთვის აბსოლუტურად მისაღებია და ნამდვილად საინტერესო იყო.